ჩვენ მშვიდობისა კიდევ ერთხელ მოგესალმებით დავბრუნდით ეთერში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი ეკა გიგაური არის ჩვენი სტუმარი დღეს 6 საათზე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ქუთაისის ოფისში ფოტოგამოფენა იხსნება სამოქალაქო აქტივიზმის 15 წელი საიუბილეო წელია თქვენი ორგანიზაციის მოგესალმებით დიდი მადლობა მოგესალმებით დიდი მადლობა მოწვევისთვის ვისაუბროთ თქვენი ორგანიზაციის შესახებ მიმდინარე კამპანიებზე და დღევანდელ გამოფენაზე. ხო, ნუ ჩვენ ორგანიზაციას წელს შეუსრულდა 15 წელი, უკვე 15 წელია ჩვენ ვმუშაობთ საქართველოში. იცით რომ საერთაშორისო გამჭვირვალობა არის წარმოდგენილი დაახლოებით 100 ქვეყანაში და საქართველოშიც არის საერთაშორისო გამჭვირვალობის ოფისი. ჩვენ გვაქვს ოფისი, როგორც იცით, არა მარტო თბილისში, არამედ ოფისები გვაქვს ქუთაისში, ბათუმში, ზუგდიდში და ახლა ხსნით თელავში. და ყველაზე საინტერესო ის არის, რითი გამოირჩევა ჩვენი ოფისები, არის ის, რომ ჩვენ გვაქვს უფასო იურიდიული კონსულტაციების ცენტრები და მოქალაქეებს შეუძლიათ მოგმართონ მათთვის საჭირო რომ საკითხები, თუკი მათი უფლებები დაირღვა, თუკი მათ აქვთ პრობლემა მაგალითად მიწის რეგისტრაციასთან დაკავშირებით, ან ისინი გათავისუფლებული იქნან სამსახურიდან და ასე შემდეგ და აბსოლუტურად უფასოდ მათ შეუძლიათ მიიღონ ჩვენგან იურიდიული კონსულტაციები და ასე ჩვენ შეგვიძლია წარმოვადგინოთ ისინი სასამართლოშიც. ეს ყველაფერი ხდება უფასოდ. კიდევ რაც არის მნიშვნელოვანი, ჩვენ ადგილებზე მონიტორინგს ვახდენთ ადგილობრივი თვითმმართველობების, თუკი მაგალითად ადგილი აქვს კორუფციას, ან თუკი ტენდერი ჩატარდა უკანონოდ, თუკი ჩვენ ვნახეთ, რომ არის კომპანია, რომელიც არის რეგისტრირებული, მაგალითად, რომელიმე გამგებლის ოჯახის წევრზე და მან მოიგო ტენდერი. ამ შემთხვევაში ჩვენ, რა თქმა უნდა, ამას ვაქვეყნებთ და საზოგადოებას ვაწვდით ინფორმაციას ამასთან დაკავშირებით და თუკი ჩვენ ვხედავთ, რომ აქ არის სავარაუდოდ კანონის დარღვევის ფაქტები, ჩვენ ამ ფაქტებს ვაგზავნით შესაბამის ორგანოებში. ჩვენ ვმუშაობთ ძალიან ბევრ თემაზე. მართალი გითხრათ, ახლა თავიდან როდესაც 15 წლის წინ ჩამოყალიბდა ჩვენი ორგანიზაცია, სულ რამოდენიმე ადამიანი მუშაობდა აქ, 2010 წელს საერთოდ 13 ადამიანი მუშაობდა, დღეს დაახლოებით 70 კაცი მუშაობს ჩვენ ორგანიზაციაში და როგორც გითხარით, აი ამდენი ოფისი გვაქვს. ჩვენ ვმუშაობთ რამდენიმე მნიშვნელოვან თემაზე, ნუ პირველი არის არჩევნები, ჩვენ ვაკვირდებით როგორც წინა საარჩევნო გარემოს, ასევე არჩევნების დღეს. ასევე ჩვენ ვმუშაობთ, აი როგორც გითხარით, მაგალითად ტენდერების მონიტორინგზე და ადგილობრივი თვითმმართველობების მონიტორინგზე. ჩვენ გვაქვს ასევე ოფისი პარლამენტში და ვახდენთ ძალიან ბევრი საკანონმდებლო ინიციატივის ანალიზს და ასევე ვეხმარებით სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებს და ჩვეულებრივ მოქალაქეებს, რომ დაესწრონ პარლამენტის სხდომებს და ასევე ვაწვდით მათ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, რა ხდება პარლამენტში. ჩვენ ასევე მონიტორინგს ვახდენთ სასამართლოს პროცესების და თუკი იქ არის პრობლემები, თუკი არის კორუფცია, ან რომ ვინმეს უფლება დაირღვა, ამ შემთხვევაში ჩვენ, რა თქმა უნდა, ამაზე ვსაუბრობთ და შესაბამის რეკომენდაციებს ვიმუშავებთ. გარდა ამისა, ჩვენ ვმუშაობთ კონკურენციის გარემოზე, უკვე წლებია ჩვენ ვაქვეყნებთ ანგარიშებს მაგალითად ფარმაცევტულ ბაზართან დაკავშირებით, თუ რატო არის მაგალითად წამლების ფასები ასეთი და როგორ დგინდება ეს ფასები. ასევე ბენზინის საწვავის ბაზრის კვლევასაც ვახდენ და აქაც საუბრობ, თუ ვინ არიან მოთამაშეები ბაზარზე, ვის შემოაქვს ეს საწვავი და როგორ ხდება ეს ფასის წარმოება და ასე შემდეგ. და ასევე კონკურენციის სააგენტოს განვითარებაზე მუშაობ, ძალიან ბევრ ტრეინინგს ვატარებთ როგორც ამ სააგენტოს თანამშრომლებისთვის, ასევე მოსამართლეებისთვის, რომლებმაც ცუდად იციან თვითონ ამ კონკურენციის კანონმდებლობა. ჩვენ გარდა ამისა ვართ ჩართულები ძალიან ბევრ კამპანიებში. ნუ ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ცნობილი კამპანია არის ეშენგეხება, რომელიც კითხვაცაც ვაპირებდი. ბოლო დროს პრინციპში ყოველთვის აქტუალური იყო, მაგრამ ბოლო დროს კიდევ უფრო განსაკუთრებით აქტუალური გახდა იმ პირად ცხოვრების ამცხველი კადრების გამოქვეყნების შემდეგ და ჩატარდა კიდეც აქცია და რა ფაზაშია?
Ხო, ნუ ძალიან მოკლედ მინდა გითხრათ ეს შენ გეხებაზე ზოგადად. თქვენ იცით, რომ ეს კამპანია დაიწყო 2011 წლის ბოლოს, მაშინ როდესაც აბსოლუტურად დაუსაბუთებელი კანონმდებლობა იქნა შემოღებული პარტიების დაფინანსებასთან დაკავშირებით და ეს იყო პირველი ტალღა, როდესაც ჩვენ ვთქვით, რომ ეს უნდა შეხოს საზოგადოებას და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ჩატარდეს სამართლიანი არჩევნები ქვეყანაში. მაშინ ჩვენ მოვითხოვეთ კონკრეტული ცვლილებები კანონში და მივაღწიეთ უმეტესობას. ამის შემდეგ უკვე ჩვენ დავიწყეთ შემდეგი ტალღა, რომელიც ეხებოდა მასთქერის და მასთოფერის რეგულაციებს. მაშინ თქვენ გახსოვთ, რომ ტელევიზიებს, კრიტიკულ ტელევიზიებს არ ჰქონდათ წვდომა რეგიონებში და რეგიონებში მოსახლეობა ვერ უყურებდა მაგალითად მაესტროს, კავკასიას და ჩვენ ვითხოვდით ხელისუფლებისგან, რომ ადამიანებს ქონოდა წვდომა და გაეგოთ კრიტიკული ინფორმაცია და განსხვავებული ინფორმაცია არასახელმწიფოებრივი არხებიდან, ასე ვთქვათ. და შემდეგ უკვე მესამე ტალღა ეხებოდა აი ამ პირად ცხოვრების კანონმდებლობას, თვალთვალს და მიყურადებას, რომელიც წლები მიმდინარეობდა ამ ქვეყანაში და თქვენ იცით, როდესაც ახალი მთავრობა მოვიდა, მაშინ მოხდა ისე, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში აღმოჩენილი იქნა უზარმაზარი არქივი, რომელიც შეიცავდა 26000 ფაილს და ეს მთელი ჩანაწერები იყო კონკრეტული ადამიანების ცხოვრებაზე. არა, ამ კადრებიდან მხოლოდ დაახლოებით 150-200 ფაილი განადგურდა, რომელიც ეხებოდა მხოლოდ აი მართლაც სექსუალურ ცხოვრებას კონკრეტული პირების, მაგრამ სხვა ფაილები, სხვა ტიპის, რომელშიც იყო დანაშაული, ანუ ან წამება, ან სადაც იყო ასევე პირად ცხოვრებასთან დაკავშირებული ინფორმაცია, მაგრამ ეს არ იყო ესეთი ტიპის. ეს ყველაფერი შენარჩუნდა იმისთვის, რომ დაწყებულიყო გამოძიება, ჩატარებულიყო გამოძიება და დაგვედგინა, ვინ იდგა ამ არქივის უკან, ვინ გასცემდა ამ უკანონო ბრძანებას, ვინ ასრულებდა ამ ბრძანებას და ასე შემდეგ. მაშინ ხელისუფლებამ თქვა, რომ ეს ამ ფაილების ნაწილი, რომელიც განადგურდა, მათ შორის არის გატანილი და ყოფილი თანამდებობის პირებს, რომლებიც ზოგიერთი წასული არის ქვეყნიდან, მათ შეიძლებოდა ქონოდათ ეს კადრები. მაგრამ სამწუხაროდ ამ მთელი პერიოდის განმავლობაში ეს ყველაფერი მოხდა 2013 წელს. ამ საკითხთან დაკავშირებით არანაირი გამოძიება არ ჩატარებულა და დღესაც არ ვიცით ჩვენ ოფიციალურად, ანუ გამოძიებას არ დაუდგენია, ვინ იდგა ამის უკან. ჩვენ შეიძლება ფიქრობდეთ და ვიცოდეთ, ვინ იდგნენ, რა თქმა უნდა, ცხადია, რომ სავარაუდოდ ამაში ჩართულები იყვნენ, ხო, მაღალჩინოსნები იყო, ხო, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს არის მნიშვნელოვანი, რომ გამოძიებამ ეს დაადგინოს. და ზუსტად აი ამის შემდეგ, როდესაც ეს არქივი აღმოვაჩინეთ, მაშინ გადავწყვიტეთ, რომ აი ეს მესამე ტალღა ეშენ გეხება დაგვეწყო. კანონმდებლობის თვალსაზრისით, კანონმდებლობა როგორ იცავს ადამიანს? აი ამ ხო, ანუ ჩვენ მაშინ როგორც გითხარით, აი სრულდება ეს რეალურად? ხო, ანუ მე როგორც გითხარით, მაშინ როდესაც აი ეს არქივი აღმოაჩინეს, მაშინ ზუსტად ჩვენ ვთქვით, რომ ყველაფერთან ერთად პრობლემა არის კანონიც მას შორის და ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ შესაბამისი ცვლილებების შეტანა კანონმდებლობაში. მე მინდა გითხრათ, რომ ნაწილი ამ ცვლილებებისა იქნა გათვალისწინებული. მაგალითად, აქამდე თუ კი ხის მოჭრისთვისაც კი შეეძლო პოლიციას მოესმინა ადამიანისთვის, ჩვენ ახლა შემოვიტანეთ საერთაშორისო სტანდარტი, რომლის მიხედვითაც პოლიციას მხოლოდ და მხოლოდ აი ამ ტიპის ქმედება, ანუ მოსმენა და თვალთვალი შეიძლება განახორციელოს, თუ კი არის მძიმე დანაშაული. სხვა შემთხვევაში მას ამის უფლება არ უნდა ჰქონდეს და ეს არის ზუსტად საერთაშორისო სტანდარტი. ასევე, როდესაც მაგალითად მოიპოვეს ესეთი ინფორმაცია, ხომ, სამართალდამცავებმა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უვადოთ ეს ინფორმაცია არ ინახებოდეს ამ უწყებაში, ხო? და აი ეს რეგულაციაც საერთაშორისო სტანდარტი შემოვიტანეთ, რომლის მიხედვითაც გარკვეული პერიოდის შემდეგ ეს უნდა წაიშალოს და ასე შემდეგ. ანადგურდეს. ანუ ეს ყო თუ კი მაგალითად ამ კადრში მოხდა მესამე პირი, რომელიც არაფერ შუაში არ არის ამ გამოძიებასთან და შეიძლება აქ იყოს რაღაც პირადი, ხო? ამ შემთხვევაშიც ისიც როგორ უნდა მოიქცეს ამ შემთხვევაში სამართალდამცავი ორგანო, ამაზეც ესეც გავწერეთ კანონმდებლობაში. მაგრამ თავარი რაც დარჩა პრობლემატური, არის ის, რომ დღესაც შინაგან საქმეთა სამინისტროს, დღეს უკვე ეს სამსახური არის გადასული უშროების
სამსახურში დღესაც მათ აქვთ ცდომა პირდაპირ მობილურ ოპერატორებში დაცულ ინფორმაციაზე და დღესაც მათ პირდაპირ შეუძლიათ ჩართონ ადამიანი და პირი და მოусმინონ მას ისე რომ ვერავინ ეს ვერ გააკონტროლოს. აქ კი შემოვიდა პერსონალ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის გარკვეული ფუნქციები, მაგრამ საბოლოოდ მასაც არ შეუძლია ამის გაკეთება. და აი ეს არის ზუსტად რის შეცვლასაც ჩვენ ვითხოვთ. ჩვენ ვამბობთ რომ რა თქმა უნდა გარკვეულ შემთხვევებში და ეს გაწერილია კიდევაც კანონით, რა თქმა უნდა მოსმენა არის დასაშვები. რა თქმა უნდა, როდესაც არის ტერორიზმი, როდესაც არის მკვლელობა, როდესაც არის ძალიან ძიმე დანაშაულები, რა თქმა უნდა ადამიანებს ან სამართალდამცავებს უნდა ქონდეთ უფლება რომ მოусმინონ ამ კონკრეტულ პირებს, მაგრამ მათ არ უნდა ქონდეთ ისეთი საშუალებები რომ უკონტროლოდ შეეძლოთ მოусმინო ჩვეულებრივ მოქალაქეს, ხო? და ამას აკეთებდა წინა ხელისუფლება, ეს ძალიან კარგად იყო დალაგებული ამ დროს და ძალიან ისეთი დალაგებული სისტემა იყო იმ პერიოდში და სამწუხაროდ დღეს ეს ხელისუფლებაც ძალიან კარგად იყენებს ამ სისტემას და ისინი ამბობენ რომ უბრალოდ ამბობ მათი არგუმენტი არის ის რომ ისინი არიან უკეთესები ვიდრე წინა ხელისუფლება და ჩვენი მთავარი არგუმენტი აქ არის ის რომ ჩვენ არ გვინდა შევიდეთ მსჯელობაში ვინ არის უკეთესი ან ვინ არის უარესი, ჩვენ გვინდა იყოს ნორმალური სისტემა რომელიც დააბალანსებს, რომელიც მონიტორინგის ქვეშ იქნება და შემდეგ უკვე აღარ ვიყო დამოკიდებულები პიროვნებებზე და ვიყო დამოკიდებულები სისტემაზე, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ კი მოусმენენ რაღაც შემთხვევაში, მაგრამ თუ ეს კანონმდებლობით არ იქნება ნებადართული, მაშინ მოსმენის საშუალება მათ არ ექნებათ. თქვენ ამბობთ, რომ კანონმდებლობა იცავს ხო ადამიანს მაინც ამაგრამ ანუ რეალურად არ ანუ და არ გამოვლენილა დამნაშავე, ვინც იმ კადრების უკან იდგა. რა არ ვიცი, რა მექანიზმები არსებობს კიდევ იმის ამ რომ რეალურად დამნაშავე დაისაჯოს ხოლმე აი ესეთვით. ხო, ნუ აი მე ამ შემთხვევაში ჩვენ ერთადერთი რაც ჩვენ ხელში არის საზოგადოებრივი ზეწოლა, რომ აი ჩვენ ძალიან აქტიურად და ფაქტურად ყოველდღიურ რეჟიმში ვითხოვთ რომ გამოიძიოს პროკურატურამ ეს დანაშაული და ეს არის პირდაპირ ბმაში და პირდაპირ არის დაკავშირებული იმ დანაშაულთან რომელიც მოხდა რამოდენიმე კვირის წინ, როდესაც გამოქვეყნდა კონკრეტული პირების პირადი ცხოვრების ამსახველი კადრები, ამის შემდეგ დაანონსდა კონკრეტული პირები რომლებზეც ისინი აპირებენ გამოქვეყნებას ამ კადრების და წარმოიდგინეთ ახლა ამ ადამიანების მდგომარეობა, მათ შეიძლება არც არაფერი პრობლემა არ აქვთ, მაგრამ ისე შეიძლება რომ დაამონტაჟოს ვიღაცა გარკვეული კადრები და ისე შეიძლება აუტვირთონ სოციალურ ქსელებში რომ ეს ადამიანები ვერაფერს ვერ იზავენ, ხო? ანუ აი რა უნდა ქნან, ვერც იმართლებენ თავს, იქ აუთენტურობის დადგენა შეუძლებელია. შესაბამისად ეს და განსაკუთრებით ქალბატონები არიან ახლა ძალიან ცუდ მდგომარეობაში. ზუსტად ამიტომ ვამბობთ ჩვენ რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ სახელმწიფო ანახოს აი ამ სამართალ დამღოვებს და ამ მოშანტაჟე ადამიანებს, რომ ისინი არიან სახელმწიფო არის ძალიან მკაცრი აი ესეთ დანაშაულთან მიმართებაში. ამიტომ იყო მნიშვნელოვანი ადრე დაესაჯათ ყველა ის პირი, ვინც ამის უკან იდგა და ვინც ამას ასრულებდა, რომ მომავალში პრევენცია ყოფილიყო და მომავალში აი ესეთ ჯგუფებს ცოდნოდათ რომ თუ კი ისინი ესეთ რაღაცას გააკეთებდნენ, მათი ძალიან მკაცრად დასჯა მოხდებოდა. დღეს ფაქტიურად ჩვენ ისეთ სიტუაციაში ვართ, რომ არავინ არ დაშჯილა ამ მიმართულებით. თქვენ იცით, რომ არჩევნების შემდეგაც იყვნენ კონკრეტული პირები, მაგალითად ალეკოელისაშვილი იყო ეკა მიშველაძე იყო, ნიკა გვარამია, რომლებიც საუბრობდნენ, რომ მათი შანტაჟი მოხდა, რომ მათი ჩაწერა მოხდა და ასე შემდეგ, მაგრამ ესეც გამოუძიებელი დარჩა. ამიტომ ვამბობ ჩვენ, რომ ამ შემთხვევაში პროკურატურა იყო ძალიან პასიური და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ რა თქმა უნდა თიც არ ვიშვერთ ხელისუფლების მიმართულებით, არ ვამბობთ, რომ შეიძლება მათ გააკეთეს ეს ყველაფერი, ნამდვილად არ ვიცით ეს, მაგრამ მათი ძალიან დიდი პასუხისგებლობაა ის, რომ აქამდე სახელმწიფომ ძალიან კაფიოთ არ დააფიქსირა თავისი დამოკიდებულება აი ესეთი ტიპის დანაშაულებთან მიმართებაში. დაუბრუნდეთ თქვენი ჩამოსვლის მიზეს და მიზანს ქუთაისში, რაიონებში აპირებთ შეხვედრას მოსახლეობასთან, ხო? ჩვენ ხო, ჩვენ და განსაკუთრებით ალბათ მათთვის აქტუალური არის მიწის დაკანონების შესახებ ამბავი. ხო. და ალბათ არჩევნებზეც, ამაზეც ვისაუბროთ.
კი ბატონო, ანუ ჩვენ მე ვფიქრობ, რომ აი ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიღწევა, რაც ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ გვაქვს, არის ის, რომ ჩვენ გვაქვს ოფისები რეგიონებში, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ჩვენს ორგანიზაციაზეც და ბევრ სხვაზეც საუბრობენ იმას, რომ ჩვენ ვართ მხოლოდ თბილისში და ჩვენ არ მივდივართ რეგიონებში და მართლაც ეს ძალიან სამწუხარო ფაქტია, ესე რომ ხდებოდა ამ წლების განმავლობაში. უკვე 3 წელია ჩვენ ვცდილობთ, რომ უფრო აქტიურები ვიყოთ რეგიონებში და არა მარტო ქალაქებში, არამედ ასევე კონდეს კომუნიკაცია ადგილებზე, სოფლებში. ხა გასული წლის განმავლობაში აჭარაში ვიმყოფებოდი, ნუ შევეცადე, რაც შეიძლება მეტი სოფელი მენახა აჭარაში და იქ გავსაუბრებოდი მოსახლეობას და ახლა ჩვენ ვიწყებთ უკვე იმერეთის რეგიონს, ხვალ ჩვენ ორ სოფელში ჩავალთ და აქ ვისაუბრებთ უკვე მოსახლეობასთან მათთვის აქტუალურ პრობლემებზე. ჩვენი თანამშრომლები ერთი კვირის წინ იყვნენ სხვა სოფლებშიც, ანუ დაახლოებით 4 სოფელი მოიარეს და აქაც იგივე თემებზე ვისაუბრებთ ჩვენ. ნუ პირველი არის ალბათ მიწის რეფორმა და მიწის რეგისტრაცია. ჩვენმა მოსახლეობამ არ იცის და კლები ინფორმაცია აქვს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა დაარეგისტრირონ მათი სახლები, მათი მიწები. შეიძლება ისინი ფიქრობდნენ, რომ წლებია და უკვე არ ვიცი, მათ ფლობელობაშია და ბავშვობიდან იქ არიან და ნუ რამოდენიმე თაობა რაც ერთი და იგივე ადგილზე ცხოვრობენ, თუმცა ეს არაფერს არ ნიშნავს. უბრალოდ ეს ნიშნავს, რა თქმა უნდა, და ეს არის, რა თქმა უნდა, მათთვის საფუძველი იმისა, რომ დაარეგისტრირონ ეს მიწის ნაკვეთი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათ ეს გააკეთონ დღევანდელი კანონმდებლობის შესაბამისად. ცხადია, რომ შეიძლება გარკვეულწილად ეს იყოს დაკავშირებული კონკრეტულ ფინანსურ რესურსებთან, თუმცა ასევე არის დახმარება. მაგრამ აი ეხლა ჩვენ ეხლა უკვე მიმდინარეობს მიწის რეფორმა და ამ ეს პერიოდია, განხილვები არის პარლამენტში უკვე ახალი კანონმდებლობის. არ ვიცი ახლა ბოლოს რაზე შეთანხმდებიან, მაგრამ რა თქმა უნდა ძალიან კარგი იქნება, თუკი სახელმწიფოდან ხელშეწყობა იქნება ამ მიმართულებით. გარკვეული თანხა ალბათ არის საჭირო მიწის დასაკანონებლად. კი ბატონო, გარკვეული, ნუ პირველ რიგში გარკვეული თანხა რა თქმა უნდა არის, აქამდე იყო დაახლოებით 200-300 ლარი უჯდებოდა ადამიანს, რომ აი ისე დაერეგისტრირებინა საშუალოდ, თუმცა ეხლა ზუსტად არ ვიცი ახლა ბოლოს უკვე ამ განხილვების შემდეგ რაზე იქნება შეთანხმება. ანუ სავალდებულო გახდება და 2016 წლის მანძილზე მოესწროს განმავლობაში და მოესწროს მთლიანად დაკანონება, თუ ეს რაღაც პროცესი იქნება, რომელიც გაგრძელდება სხვა წლებში. მე ვფიქრობ, რომ სავალდებულო გარკვეული პერიოდის განმავლობაში იქნება, თუმცა ამით კარი არ ჩაიკეტება, ასე ვთქვა, და კიდევ გაგრძელდება ეს პროცესი. თავარი არის ერთი რამ, თავარი არის ის, რომ ჩვენმა მოსახლეობამ უნდა იცოდეს, რომ აუცილებლად ყველა მიწის ნაკვეთი, რაც მათ გააჩნიათ, აუცილებლად მათ ეს უნდა დაარეგისტრირონ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენც, აი მაგალითად ჩვენც წლების განმავლობაში ზუსტად აი ამ საკითხებზე ვმუშაობთ და ძალიან ბევრი მოქალაქე მოდის ხოლმე ჩვენთან, თუკი მათი საკუთრების უფლება ირღვევა, მაგრამ ყოველთვის პრობლემა, როდესაც მათ კანონმდებლობის შესაბამისად არ აქვს დარეგისტრირებული. ამიტომ სამომავლოთაც თუკი აი რაღაც დავა იქნება, ამისთვისაც არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ზოგადად ქვეყნისთვისაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დღეს შეიძლება ითქვას, რომ დაახლოებით 30%-ია სულ კანონმდებლობის შესაბამისად მიწა რეგისტრირებული. ეს ხო არ ნიშნავს, რომ სულ 30%-ია დასახლებული? არა, მაგრამ უბრალოდ 30%-ს აქვს დარეგისტრირებული და ეს არის პრობლემა. ამიტომ ასევე საინვესტიციო გარემოსთვისაც ძალიან კარგი არის, თუკი ზუსტად ეცოდინება სახელმწიფოს, სად არის დაკავებული მიწა, სად არის კიდევ რესურსი და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენი რესურსებითაც ამ შემთხვევაში დავეხმარებით სახელმწიფოსაც, რომ რაც შეიძლება მეტ ადამიანს შეხვდეთ და აუხსნათ, როგორ უნდა დაარეგისტრირონ მიწა, ვის უნდა მიმართონ, რა ნაბიჯები უნდა გადადგან, და ეს არ არის ძალიან რთული, თუმცა
თუმცა გარკვეულ დროს მაინც მოითხოვს. ამიტომ ჩვენ ვეცდებით, რომ ამ მიმართულებით ვიმუშაოთ და ამ მიმართულებით მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ. მეორე მნიშვნელოვანი საკითხი, რომელზეც ჩვენ მუშაობთ, არის უკანონო გათავისუფლებები, ანუ ბოლო პერიოდის განმავლობაში, ბოლო წლებია დიდი არის ესეთი 100 ადამიანების რაოდენობა, როდესაც მათი გათავისუფლება მოხდა სახელმწიფო სამსახურებიდან, ადგილობრივი თვითმართველობიდან. ჩვენ თითქმის ყველა საქმე მოვიგეთ, რომელიც წავიღეთ სასამართლოში, უკვე არის პრეცედენტი ამისა, ნუ ჩვენ არ გვაქვს პრეცედენტი სამართლის სისტემა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ყველა ის დასაბუთება, რომელიც ჩვენ მიგვიტანია სასამართლოში, გათვალისწინებული იქნა მოსამართლის მიერ და აქაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ერთი რამ. სამწუხაროდ ჩვენ საჯარო სამსახური არ არის ძალიან სტაბილური, ხომ? და ძალიან ხშირად ხდება ხოლმე, როდესაც ახალი უფროსი მოდის, მაგალითად, ის ცდილობს, რომ თავისი ხალხი მოიყვანოს და ის თანამშრომლები გაუშვას. და თუ განსაკუთრებით კიდე ახალი პოლიტიკური პარტია მოდის და მართველი გუნდი, საერთოდ ამ შემთხვევაში ჩვენ ძალიან ბევრი შემთხვევა ქონდა, როდესაც ხო, არავარ დაცულები. არი აქ რაც უნდა გაკეთდეს, არის ის, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაწერონ თვითონ განცხადებები. ძალიან ბევრი შემთხვევა ქონია, როდესაც პირებს აწერინებდნენ განცხადებებს, უბრალოდ თათბირებს უწყობდნენ და ეუბნებოდნენ, რომ აი ხო დაწერე განცხადება, თორე გაგიშვებს სამსახურიდან. ჯობია რომ გაუშვან, იმიტომ რომ გაუშვას, იმიტომ რომ იქ დასაბუთება. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დასაბუთების მოტანა არის ძალიან რთული, ამიტომ ის დასაბუთება როგორც წესი არის დაუსაბუთებელი და ფაქტიურად უბრალოდ ამიტომ ვიგებთ აი ამ სასამართლოს პროცესებს ჩვენ. ამიტომ არავითარ შემთხვევაში მათ ხელი არ უნდა მოაწერონ ამ განცხადებებს. არავითარ შემთხვევაში აცალონ, რომ გაათავისუფლონ, შემდეგ სასამართლოს წესით რა თქმა უნდა ისინი აღდგებიან სამსახურში, თუ განსაკუთრებული და ისეთი გადაცდომა არ ქონდა სამსახურში, რაც ასევე უნდა დასაბუთდეს. ანუ ეს არ არის, რომ რაღაცა ჩაიდინა ადამიანმა და დაუსაბუთებლად უბრალოდ უშვებ, ხო? და ხა ეს არის ის შეხვედრა, ვიცით რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი შეხვედრაა თქვენთვის, თქვენი ორგანიზაციისთვის რაიონებში, ხო, წყალტუბოს წყალტუბოში და ვანის რაიონში, აი ზუსტად ამაზე ვსაუბრობდი. სულ ორი და საყულია ეს ორი სოფელი, რომელშიც მე პირადად ჩავალ, როგორც გითხარით, ერთი კვირის წინ დაახლოებით ჩვენი თანამშრომლები სხვა სოფლებშიც იყვნენ და კიდევ შევეცდებით, რა შეიძლება მეტ ადამიანს შევხვდეთ ამ პერიოდის განმავლობაში. როგორც გითხარით, აი ვისაუბრებთ მიწის რეგისტრაციაზე, ვისაუბრებთ სამსახურიდან გათავისუფლებაზე, ვისაუბრებთ იმაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანია, რომ მოქალაქეები ზოგადად იყვნენ აქტიურები. როდესაც მათ არ მოწონთ რაღაცა, რასაც აკეთებს მაგალითად გამგებელი ან თვითმართველობის რომელიმე წარმომადგენელი. ძალიან მნიშვნელოვანია აი ეს ფრაზა არ თქვან, რომ რა აზრი აქვს, მაინც არაფერი არ შეიცვლება. ესე არ არის. ნამდვილად ბევრი რაღაც შეიცვლება იმ შემთხვევაში, თუ კი კონკრეტული ადამიანები თავისი უფლებებისთვის იბრძვიან და მე ვფიქრობ, რომ ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებმა იცოდნენ, რომ მათი აქტიურობით შეიძლება ძალიან ბევრი შეიცვალოს, პირველ რიგში მათთვის და შემდეგ უკვე იმ გარემოს, იმ ხალხისთვის, ვინც არიან მათ გარშემო. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. ჩვენი სტუმარი იყო საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი ეკა გიგაური.